პაციენტი გარდაიცვალა. განვითარდა ეგრეთ წოდებული DVS სინდრომი, ინგლისურად DIC სინდრომი, რომელიც არის სისხლის შედედების ფაქტორების განლევა. ოპერაციის შემდეგაც იყო გააქტივებული ეს DIC სინდრომი. ეს არის სისხლის შედედების სისტემის დარღვევა, როცა სისხლი ვერ დედდება და არის მასიური დინება. იყო მასიური სისდენა. ჯანდაცვის სამინისტრო მთლიანად ჩვენი საავადმყოფო იყო მობილიზებული. პირადად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს და ბატონ ზაზას ერთად გავლილი იყო ყველა შესაძლო გართულებები და მასთან დაკავშირებული საჭირო მედიკამენტები და სხვა საშუალებები, მარაგები. მინდა გითხრათ, თუ რამე ბანკი არსებობდა, მე მგონი ყველა ხელმძღვანელო პირადად დამირეკა მაშინვე და გადმოთქვა მზადყოფნა დახმარებისთვის, მაგრამ ჩვენ ვთქვით, არ იყო საჭიროება. იმის ლაპარაკი, რომ სისხლი არ იყო, აი გეუბნებით, რომ შეიძლება რომ მთელი საქართველო ჩართული იყოს და სისხლი არ იყოს ახლა ამბავზე. გამორიცხული არის პაციენტის შემოყვანისთანავე სიცოცხლესთან შეუთავსებელი იყო. ჭრილობები.